Ta mamisata, dadzisata, dadzmindisata, sumisata. Čuen tan ars merti. Upali itvalis cineps. Čuen stchovrebas. Čuen stmenas. Čuen stvisebeps. Čuen stiklarus. Da ikmneba bedi. Არ არსებობს ორი ბედი ერთნაირი. Უფალი ყველაფერს ქმნის ხოლობითი რიცხვში. Და აი ჩვენ დღესასწაულობთ ასეთი დიდი წინასწარმეტყველის დღეს, როგორიც იყო სამუელ წინასწარმეტყველი. Სამუელ წინასწარმეტყველი ცხოვრობდა ქრისტეს შობამდე 11 საუკუნით ადრე. ცხოვრობდა იმ დროს, როცა ისრაელს მოევლინა მეფე საული და მეფე დავითი. და სამუელ წინასწარმეტყველი გახდა ღირსი, რომ მაკურთხეველი გახდა საულისაც და დავითისაც. ადამიანი, ეს არის საიდუმლოებით მოცული არსება, ეს არის ხატება ღვთისა, და ჩვენ უნდა ვგრძნობდეთ ამ ხატებას ჩვენში. Ადამიანი უნდა ყოველდღე ფიქრობდეს იმის შესახებ, თუ როგორ გამოვლინდება ჩვენს ცხოვრებაში ხატება ღვთისა და მსგავსება ღვთისა. ადამიანმა ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ ნამდვილად გახდეს ხატება ღვთისა. Რა არის ამისათვის საჭირო? პირველეს ყოვლისა, უნდა იგრძნოს, რომ ის არის შვილი, საყვარელი შვილი უფლისა. ადამიანი უნდა გრძნობდეს აი ამ სიახლოვეს უფალთან. ადამიანი და ღმერთი უნდა უახლოვდებოდეს ერთმანეთს, უახლოვდებოდნენ ერთმანეთს. Და როცა ადამიანს გამოელევა ძალა, ადამიანმა უნდა სთხოვოს, რომ უფალი მივიდეს მასთან. ეს არის აუცილებელი, იმიტომ რომ ითხოვდით და მოგეცეს თქვენ, ეძიებდით და ყოვოთ, ირეგდით და განგეღოს თქვენ. ადამიანმა უნდა იცნოს თავისი თავი. სამწუხარო ის არის, რომ ძალიან ხშირად ადამიანი ხედავს მხოლოდ დადებით მხარეს თავის თავში. ვერ ხედავს უარყოფით თვისებებს და ძალიან ხშირად ამის შედეგად ადამიანი ვარდება განკითხვაში. ადამიანი ხედავს ნაკლს სხვა ადამიანში და თავის თავში ვერ ხედავს. აი ამიტომა, რომ წმინდა მამები უპირველეს ყოვლისა სთხოვდნენ უფალს: მომანიჭე, მე განცდაი თვისა ცოდვათა.
דרגן כתקוץ מיסות שמיסות. תו המסמיח צי האדמי אדמה. תו אדמי אדמה די נחת אבי סית אבי. וורצם בו בדנצלי רומאי לבי נוס צטה איפסום. שייצא נשתבי שני, אי אסאריס נטברי אדמי אני סחור לבוש. תו אס אמס מייחציה, דת איסאו צילב לדם ארצחפס, תבי סואר פופית פרפס, דת אדמי אני מודם, גמר שבו לי יקנב. אי דרס, ჩვენს წინაშე სამი პიროვნება წინასწარმეტყველი სამუელი მეფე საული და მეფე დავითი სამუელი როგორც მაკურთხებელი და ღვთის ნების შემსრულებელი საული როგორც რჩეული მაგრამ ჩვენ ვიცით მისი ცხოვრებიდან რომ მან ვერ შეასრულა ის რაც ევალებოდა მას და ამიტომ საულის ცხოვრების სიცოცხლის დროს უფალმა აირჩია მეფე დავითი დავითი რომელიც იყო წემსი რომელიც იყო შეულებრივი ადამიანი, მაგრამ იყო ღვთის შვილი და უფალმა უხვად მოულინა მას მადრი სულისა წმინდისა. მე მინდა შეგახსენოთ, რომ დავით მეფე ძალიან ხშირად ამბობს გული წმინდა დაბადე ჩემთან აღმერთო და სული წრფელი განვიახლე გვამსა ჩემს. ძალიან ხშირად ახსენებს გული სიწმინდეს იმიტომ რომ გული არის ტაძარი სულისა წმინდისა. ადამიანის არის ტაძარი ღვთისა და ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისათვის რომ ის ღირსი გახდეს, რომ იყოს ტაძარი. როცა შემოიდა კომუნისტური რეჟიმი რუსეთში და საქართველოში და როცა ანგრევდნენ ტაძრებს და მონასტრებს, პატრიარქი რუსეთისა ამბობდა, რომ თავარია ის, რომ მათ ვერ არ დაანგრიონ სულიერი ტაძარი, ადამიანის სული. მაგრამ ესაც შეძლეს და დაანგრიეს მრავალი ადამიანის სულიც. მე მინდა თქვა, რომ ადამიანის ცხოვრება ეს ურთულესი პროცესია. ადამიანმა უნდა სწესოს სიკეთე და ის სიკეთე უხვად დაუბრუნდება მას დალოცვილი და გახარებული გამყოფოთ მამაზე ციერმა ჩვენთან არს ღმერთო.